მე დრო ამერია და ერთი გაკვეთილით ადრე მოვაკითხე გაბრიელს და აბა თვითონ თუ მიხვდება რა ხდება? რა ხდება? რატო გამო? მოიცა, ჩემიდაა, ორ წამო. აბა სად არის? შუბითიძე, აი აქ. Hello. რაო? რა ვიცი, ვერ გავიგე. რატო გამოხვედი ასე ადრე? მე რა ვარჯიში არა მაქვს, ვარჯიშის გამო. ვარჯიში გაქვს, მაგრამ ვარჯიშზე კიდევ უფრო ადრე გამოხვედი. ერთი გაკვეთილით. მე ამერია და ვთხოვეთ მასწავლებლებს, ადრე მოვედი 1 საათით. მაშინ ნაგერი ბურთი აქვს და სტადიონზე ვითამაშ. არა, წავედით. აუ, კაი რა. მეგობრებო, ეხლა ვართ ზემკის სასაფლაოზე და მივიდივართ ისეთ ადგილას, სადაც გავტესტეთ პირველად ჩემი მეტალ დეტექტორი. ხო, ნუ მტკვრის პირას, აქედან მტკვარზე ჩავდივართ და მტკვარზე გავტესტეთ პირველას და პირველივეზე ეს იყო 2 წლის წინ. ეხა გახდება 3 წელი. აი ამ იმას ზაფხულს. და პირველივე ცდაზე რა იპოვნე, აბა გახსოვს? მატარებლის ლურსმანი. აბა რას იპოვნეთ ეხლა რკინიგზასთან ახლოს? ო, აბა. ჩემს უკან არის წმინდა ბამბარის. ჩემს უკან არის წმინდა ბარბარის ძველი ეკლესია. კი, მართალია. სხვათა შორის არსებობს ესეთი გადმოცემა, ცნობები, წამოვაკეთ მივდივართ ჩვენ, რომ ჩვენი ბოლო მეფე, ერეკლე მეფე, მოდიოდა ხოლმე ბარბარობას წირვა-ლოცვაზე დასასწრებად ამ ტაძარში. იმდენად ძველია და საყვარელია. წმინდა ბარბარეს ტაძრის ძალიან ძველი ფოტო მაქვს ნანახი, აქ სასაფლაოც რო არ არის და მარტო ეს რო დგას. აბა რა? რეალ მინდორში თითქოს. არა, ნუ მე ფოტო მაქვს თქო ნანახი. ჩამოხვალ კიბეებით, აღარ გახსოვს კაცო. ჩვენი მიზანია წადი წინ. ჩავიდეთ აი აქ ქვემოთ. დავით პატალაობა უნდა გავახსენო, ლურსმანი რო იპოვა და რა ბედნიერი იყო. აა, ლურსმანი. წადი მიგახვედრებს გზა. დიახ. თქვენ სწორად გახსოვთ. აქ როგორი ჯუნგლები გაშენებულა, ბატო, აქ გონი ვერც გავალთ მედაში. თუ გავალთ? მე გავიდეთ, წამო. უნდა გავიდეთ. ჯუნგლუასები. პაპუასები და ჯუნგლები რო შევაერთოთ, გამოდის ჯუნგლუასები. ვა, ვერ ჩავალთ თო. ნუ მე კი ჩავალ პრინციპულად, მაგრამ მოკლედ არასწორი გზაა, წავედით. აქ მინდოდა რომ ჩავსულიყავით. ახე ეს რკინა. აქ მინდოდა მეჩვენებინა შენთვის იქ სადაც პირველად იპოვნე რაღაც, გაანებე თავი რა გინდა. სად? ნახე რა ხელა დაჟანგულია, ხედავ, რკინა. რა თქმა რკინა. მოკლედ არა, როგორ ვერ ჩავალთ. კაი, წავედით. ოუ, yeah. ჩამოდიხარ? კი. აბე, თუ ვერ ჩავალ. მართერნად ხარდე. მეცი? სპაიდერ კოპალა და სპაიდერ. სპაიდერ გაბრიელი. ნუ, აქ იმხელა რაღაცაა გაშავებული, რომ ისა, გაშენებული, რომ პრინციპში ის ადგილი აღარ ჩანს, სადაც შენ თავიდან აქ იპოვნე. სუპირველი დეტექტორით რკინამცოს ლურსმანცო. აი აქეთ იყო, აი ამ მიდამოებში. აქეთ. აქ უნდა შევსულიყავით წესით, მაგრამ აბა ეხლა ვერ შევალთ. რა არის, სუნი არა? მე ვერ გრძნობ. არა, არაფერი სუნი არ რაღაცა. მინდოდა რა მეჩვენებინა, მაგრამ არ გამოდის. კაი, წამო მაშინ, ლურსმანი უნდა ისა, ლურსმანი მეთქი. მონეტები ვნახოთ აბა. კაი, წამო. მოიცა ჯერ ერთი რაღაცა უნდა გამო. ჩემ ბავშვობაში მტკვარი ხო ეხა იქეთ არის მოქცეული. აი აქამდე ამოდიოდა, აი მტკვარი. აი აქამდე. აქამდე. მართლა კი არ გატყუა. მოქცევისას კი როცა მიმატებდა წყალი კი. წამო ერთი რაღაც უნდა განახო და წავიდე. დამანახე, ხა გიყურებ. წამო, შენ სულ გაიგე. აქედან ვერ გაიგე. აღმოაჩინე. აი რა, სხვა რაღაცა წერია. 2001. თუ რა? ოპა. კაცი ეს ბალახი ზემოთ აწიე წავიდეთ ხო? კოპალა 2000. კი, ეგრეა წერია, გე კოპალა 2002 1 აპრილი. კოპალა 2001 აპრილი. 1 აპრილი არა, 1 აპრილი. ხო, 1 აპრილი. 1 აპრილი არა, 1 მაისი. წამოვაკეთე. რა რო ლაპარაკობ? კოპალა ჯო. რა მოხდა რა? არის კოპალიანი გვარია და ბევრი კოპალები არსებობს. განამართ ჩვენი გუნდელი კოპალაა, ჯვარი წერია კაც. ბევრი კოპლიანები არიან. ბევრი კოპლიანები არის. კაი, ავიდეთ მაშინ და. და მორეტებინო. ბაბუას საფლავსაც გაუაროთ. იმედო ბაბუას საფლავსაც და მონეტებიც ვნახოთ. წადი ჰა. აი აქედან საით. აი. აი ესე. ბიჭო, რატოა სველი ბალახი? დღეს რა იწვი მაგაც? ოუ. მისტიკ. არ გვეშინია მეგობრებო? No, my friend. Are you sure? Yes. აი იქიდან გავძრებით, მაგრამ იქიდან არ გვინდა. შენ გამოიტოვე იქიდან? შენზე მაგრად მე გავხდი ბიჭო, რა ტანზე ვარ, ე? პატარა ბიჭის ტანი მაქვს. ეხა წონა ხო დავაგდე. ნელ-ნელა კუნთებსაც გამოვაჩენ. კუნთების ანუ ჯერ ვარჯიშობ წონის დასაგდებად და კუნთის ასაღებად მე გავაგრძელებ. რა არის, სუნია რა, მე რატო გაქაფარებული ბიჭო, რა ვიძაბები თო? მე ვერ ვგრძნობ და თუ რამე სუნია, მაშინ მეც ავიფარებ კაც. ცოტა ნესტი სუნია, ნესტი სუნია. წამ. არა, არასწორი მხარე. ა? არასწორი მხარცო. აქედან შეგვიძლია გადავიდეთ. ოღონდ ისე ვქნათ, რომ რაიმე არ გავთხოვაროთ და გამოვთხოვაროთ. აჰა, წამ. ამხოდი? აბა, კი. ვა, რომის ჩავარდი. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექადეშუბა 83. მადლობა. აი, ისმის ხარ? ისმის ჩანჩქერის ხო. დინარის ხო. აქედან ჩადი. მოკლედ, კაი ლაბირინთებია. ეს არის ზემკის ძველი სასაფლაო, რომელიც აღარ არის მოქმედი. ანუ ვისაც შესყიდული ქონდა ადგილები და დარჩაობა, ესე წადი. ესე? უბრალოდ, ხო. არა, ესე მეთქი, კაცო, სადაც მიდიხარ. ვისაც შესყიდული. არა, ის ყვავილი. აყვავი. არცი? არა. სხვათა შორის აი ამ კაცის გაცნობა მოვასწარე. ძალიან სევდიანი იყო მასთან გაცნობა. თუ არ მეშლება და ვიზუალურად თუ სხვას არ ვამსგავსებ, აი აქ თევზაობდა და შეიძლება სხვას ვადარებ, ვამსგავსებ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან გავს იმ კაცს და მივედი და ავქნაო, აბა, რამოდენიმე თვე გადამრჩაო და გარდავიცვლებიო, სიმსივნე მაქვს. თევზაობო რა, ვერთობიო და ზუსტად რამოდენიმე თვის მერე ვნახე, აი ესე ქვაზე უკვე და მე ნუ მივხვდი რომ გარდაიცვალა რა. ბოლო სტადიის ყელი მითხრა თუ ფილტვი. ნუ რომელიღაცა მაგის სიმსივნე მაქვს და გარდაცვლილა საწყალი და ძალიან დამენანა ღმერთმა აცხონეს. კაი მოსაუბრე კაცი იყო, დარბაისელი, თბილისელი კაცი. წადი, გადადი. გადადი, შუახიძე ვინ ჩერდება, გადადი. გენა სამყაროში ყველაზე პატარა კარალიოკები განა, ხო? ამო. ო, ეხლა მივალთ მეგობრებო იმ სახლში, სადაც მე და მამა ჩემი შევძვერით ღამით. შე როგორ? ჩვენ. რა ვქენით? შევძვერით ღამით. აი იმ სახლში. წავედით, ეხლა განახეთ, წამოდით. Go go. ცოტაც გვაქვს. და აი, მოვედით. დიახ. აქანა. აი ამ. აჰა. რამიდან გავდიოდით, ახლა ვეღარ გავალ. ამ სახლში ვართ შემძვრლები, მეტად სიყვი. დიახ, შემძვრლები. კარგად დააკურდი, კარგად. კარგად დააკურდი. არის თუ არა კარალიოკი ეს? კარგად დააკურდი. გამანახე, აბა? ერთი ლუკმა. ამოატრიალე ფოჩებს რომ ანა ეგე? ჩვეულებრივ სულ ყოფილი კარალიოკია გეუბნები. წიფეა. ჰა? გაასწორე ფოკუსი, დებილო. წიფეა. გაასწორა. კი. მაგეთ. კარალიოკებია ჩვეულებრივი პაწაწკუნტელები. ეგე? შეიძლება გასინჯო კიდევ. ჩაკვიჩე უბრალოდ არ გადაკლაპა. აბა, მართო შემაგი. ფუ, ის არის. დამშალია. დამანახე. კუკები ყველაფერი აქვს ხოლმე. ან ერთი პაწუკა არის. ძალიან მშრალია ხომ? მოდი არ სადოთ. კაი, წავდით. ხელში გამისკდება. კაი, რაც გადაეკიდი ამ კიტრებს მართლა რა, გაგიჟებული ხარ ამ დებილურ მცენარეზე. მაგის გამზადდება წნევის წამალი სხვათა შორის. მოკლედ თქვენს თვალსა და ხელშუა უახლოვდებით ახლა ჩვენს მონეტების სამყოფელს და ნახოთ აბა ამჯერათაც მოგპარეს თუ დაგვახვედრეს. წესით ვიდეოში უთხარით რომ თუ გინდათ გაჩუქებთ არ გეგონოთ რომ რაიმე ღირებულიაო და ნახოთ. კიდე რომ მოგპარო შენ. სად იყო? აქ არ იყო? თუ არა, წინ. ორი ლიანდაგი უნდა იყოს. აი. აი მოვიდით. მოვიდით. ო? ბა. როგორ მაინტერესებს. ტარამ, ზუსტად აი აქ უნდა იყოს. აგე გადაულილია. კი, გადაულილი არის. გადაულილია, აგე. ოღონდ სად გდია ეხა მაგას ვინ გაიგებს. ზედა ხატია, ნახეთ. დიახ. ახ. კაი, აბა მეორე ნახე იქით ამ მხარეს, მე ამას დავათვალიერებ. აი, ამასაც ეტყობა. გადაულილია, ხო? მაგრამ არ ჩანს? არა, არ ჩანს აბა. აბა სად ეტყობა? აი, აგერე. ვახ. ოძებნა უნდა. კაი, კამერასთან ერთად ვერ ვეძებ, გავთიშავ და კარგად დავათვალიეროთ. კარგით. ავიპოვეთ მეგობრებო ერთი ცალი, პირველი ამოიღე. აბა. ეი, ჩვენი ლატუნი, დაიდე ხელის გულზე. იგი ძალიან ლამაზი არა. ნახევარზეა გადავლილი ბიჭო. ეს ვისი იყო? იდეაში ჩემი. წაუ მეორეც ნახოთ. მეორეც ეგრე ჩავარდებოდა სადღაცას. მეორეს ვერ პოულობთ, მეგობრებო, გადავქექეთ აქაურობა და ვერ ვნახეთ. მოკლედ აქ მატარებელი მოდის. მოდის. ხო, მატარებლის სიგნალია. მოკლედ ესე. კაი, ერთი ცალი ხომ მაინც ნახეთ. წავედით? თავიდან დავდეთ. აა, პრინციპში მართალი. დავაკურდეთ, ხო, კაი. კარგით. მოიცა, გავუსწორო. მოდი. აი კიდე ერთხელ მოდის ეხლა მეგობრებო, მატარებელი და აი მე ვხედავ. მე დავინახე, გადაუარა. გადაუარა? დაიცა გაცდეს კარგად. წამო. მე დავინახე, სადაც გადავარდა, აბა. აბა? სადღაცას აი აქეთ გადმოვარდა. საერთოდ სადავდეთ, ეგეც არ მახსოვს. აი. აუ, ხედა, მოდი. ეხლა ვერ დაინახავ, აი. ეგე, ამოიგე. აი ესე იქნება ისიც რა. ბაბაც. არ ვერი მე. უა, რა მაგრაა გაჭყლეტილი. ცხელია? არა, ცხელი არა. დაიდე ხელის გულზე, აბა. ბიჭო, რატო ვერ ჭყლიტავთ, როგორც საჭიროა ისეთო? ეტყობა ძალიან ის. კაი, მოკლედ ამას გავხვრიტავთ ეხლა. დიახ. გულზე დასაკიდს გავაკეთებთ ამისგან და გავაჩუქებთ ან გავათამაშებთ. დიახ. კაი, ერთი ცალი მაინც გამოგვივიდა, მოვარტყე. მადლობა რომ არ მოგყარეთ მეგობრებო და მოიცა, აბა კარგავს ვნახოთ, იქნება და ჩავარდნილი ხო არა იმ ქვების. მეორეც? ხო. კაი, წამ. ციყუ ვიპოვე ძმა, კი, შენ დავსფიცე ვარ, აგე. აგე. მოუარე აქედან. აგე. ვა! გამოვიღე. სადაა ჩავარდნილი? გამონახე? ეგეც ვერ არის მთლად გაჭლეტილი. აბა მეორეც დაიდიან ხო ორივე? აზე ხარ ამაგრები ვართ? კი. არ მოვისვენეთ და მაინც ორივე ვიპოვეთ, მონახე? აჰა. ძალიან კაი. კარგია. ჩვენ გვიხარია. დიახ. გვიხარია. მაინც ვიპოვნეთ ორივენცო. დიახ. როგორ შევარდა ისე? გეგონება რაღაცამ ძალით შეტენა. აი ხა პროსტა ისე მუხზე დავდექი და შევიხედე და დავინახე რა. მან შევიხედე რანაირად დაინახე. რავი, დავინახე. იმუნიტეტი მაქვს. მოიცა. კარგი და გამორთი, ბევრი ხანი ვანდობ. კაი, წავოდით, დაამთავრეთ დღევანდელი ვიდეო, ჩაკეტე ის. ეს დუბლის დამთავრება როა, კაც. თავიდან. დამთავრდა. ამათობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექადეშუბა 83. მადლობა.